მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით დღეს ბრიფინგი გამართა წინა ხელისუფლების მმართველობის დროს დაზარალებულმა გიორგი გვიჩიანმა. მისი განცხადებით საზოგადოებამ ხმის მიცემისას უნდა გააცნობიეროს ის საფრთხეები, რაც შეიძლება ნაციონალური მოძრაობისა და მასთან დაკავშირებული პარტიების გამარჯვებას მოჰყვეს. მისი თქმით 2006 წელს მაშინდელმა ხელისუფლებამ გირგვლიანის საქმის გადასაფარად დააკავა. გვიჩიანის განმარტებით მაშინდელი პროკურატურა გარკვეული პირების წინააღმდეგ ცრუჩვენების მიცემას თხოვდა, უარის შემდეგ ის სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. მისი განცხადებით საპატიმროში მკვლელობის შეკვეთის ბრალდებით 11 წელი გაატარა, ხოლო მთავრობის სრულების შემდეგ ხელახალი საქმის წარმოების შედეგად გათავისუფლდა. ვითარება მოითხოვა, რომ სანატორი გერმანის მკვლელობის არასწორი გახსნა რამე დიდი მოვლენით უნდა გადაეფარეთ და ამიტომ მე გამწერეს. მოყოლოდ ეს იყო ეს გადაფარვა გაგრძელდა დაახლოებით 10 დღე ჩემი დაპატიმრება და შემდეგ სასამართლოები აღკვეთეს ღონისძიების შეფარდება. თურმე იმის შემდეგ სანდრო გიმნაზისტებმა ბუნებრივია კვლავ წამოიწია, ანუ 10 დღის პიარისთვის გამწირეს და სამუდამო პატრულობა მომისაჯეს. შემდეგ ჩემი ხელით უნდათ ირაკლი ქროშვილი გაეწირათ და ასევე იგნასი ურიბარანი გაეწირათ. მე ამით მინდა დაგანახოთ თუ სააკაშვილის რეჟიმის დროს რა საშიშროების წინაშე იდგა ზოგადად საზოგადოება. და მათი დაბრუნების შემთხვევაში კიდევ რა საშიშროება გველოდოთ, რომ 12 წელი მშვიდობა გვაქვს. უცხოეთიდან მართული ხელისუფლება თუ მოვიდა სათავეში და კარგად ხედავთ, რომ ამ ეს ოთხი პარტია უცხოეთიდან იმართება ფაქტიურად, გარდაუვალია რუსეთთან ურთიერთობის დაძაბვა, რასაც აუცილებლად მოყვება საომარი მოქმედებები და გარდაუვალია უახლოეს ერთ წელიწადში ჩვენი ომში ჩაბმა. და ეს ომი ყველა ოჯახს შეეხება. ყველა შეეხება, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ამოქმედებს, მიმართავს სწორედ ამ ოთხი პარტიის ამოქმედებს, კარგად გაიაზრონ 26-ში, როდესაც მივლენ ხმის მისაცემად, კარგად გაიაზრონ, რომ უბედურებას არ მისცემ ხმა.